კონსერვატიული პარტია ხელისუფლებას კომპანია ყაზბეგის პოლიტიკურ დევნაში ადანაშაულებს. ზვიად ძიძიგურის ინფორმაციით ამ დროისთვის კომპანიაში საფინანსო საგადასახადო სამსახურების თანამშრომლები იმყოფებიან. დაყადაღებულია ყაზბეგის საბანკო ანგარიშებიც. კონსერვატიული პარტია აუდიტს პოლიტიკური საბაბით ხსნის და ყაზბეგის ხელმძღვანელობას მხარდაჭერას უცხადებს. გამოძიება კერძო კომპანიის საქმიანობით სახელმწიფოს მიმართ დაგროვილი სოლიდური დავალიანების გამო დაინტერესდა. Მას შემდეგ, რაც ბატონი თოფაძე და მრეწველთა პარტია აქტიურად ჩაებდნენ საპროტესტო მოძრაობებში, საფინანსო საგადასახადო სამსახურების საშუალებით მიმდინარეობს ამ კომპანიის გაკოტრება. დღეს აქ სერიოზული პრობლემები შექმნილი კომპანიას იმისათვის, რომ მან აწარმოოს ამ ოპერაციები, ვინაიდან დაყადაღებულია მისი ანგარიშები.